Ვილამ მშვიდობის, ეს არის შეხვედრები ქალაქურის ლაუნჯ ბარში. მოგეხსენებათ, რომ ძალიან პოპულარული და აქტიური თვეებია კინოსთვის, ზოგადად მსოფლიო კინოსთვის. მოგეხსენებათ ბევრი ფესტივალი, ცერემონიები და ასე შემდეგ, მათ შორის ოსკარები, ბერლინალე და გადაწყვეტეთ, რომ აუცილებლად ამ თემაზე ქართულ კინოსაც უნდა დავუთმოთ დრო ჩვენს რუბრიკაში. ამიტომაც ეროვნული კინოცენტრის დირექტორი თაკო ტატიშვილი გახლავთ ჩვენი სტუმერი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ბერლინალედან. დიდი მადლობა, რომ მოგწანდით, თაკო დიდი. პირიქით, მადლობა თქვენ. როგორი იყო ბერლინალე? გასაგებია, რომ ძალიან ბევრი კარგი ფილმი გამოჩნდა. ქართულმა კინომ როგორ წარადგინა თავი ბერლინალე? მე ვფიქრობ, გამორჩეული იყო. წელს ჩვენთვის მოგეხსენება კინოცენტრის მსგავსი ორგანიზაციებისთვის ბერლინალეზე ფილმების გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ინდუსტრიული ნაწილი, აქ იგულისხმება ბაზრობა, კოპროდუქციის შეხვედრები და ეს იყო პირველი დიდი საერთაშორისო ფესტივალი, როდესაც საქართველო წარსდგა როგორც ევრიმაჟის წევრი ქვეყანა. არ შემიძლია არ გამოვყო ის ინტერესი და ძალიან ძლიერი ევროპელი პროდიუსერების მზაობა საქართველოში ჩამოსვლის და ქართველებთან ერთად ერთობლივი ფილმების წარმოების მიმართ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ეს იყო ყველაზე დიდი მიღწევა, რომ საქართველოს მიმართ აღარ არსებობს რაღაც ესეთი ეგზოტიკური ქვეყნის მიმართ ინტერესი. კავკასიური რეგიონი, სადაც შეიძლება ჩახედა და სუფთაჰაერი ჩავა. და ხან ცოტა შორია, იცით რა, ძალიან დიდი ხანია ფრენა, რაღაც აი ეს მიდგომა იყო აბსოლუტურად მოხსნილი და პირიქით ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი პროფესიული კომპლიმენტები მივიღეთ იმ მართულებით, რომ ვუჭერთ ხარს ევროპულ კოპროდუქციას, გავწევრიანდით ევროპულ კინოპრომოუშენში, მაგრამ ეხა ეს არ ნიშნავს, რომ უნდა დავჭდეთ როგორც სახელმწიფოს, ისე კერძო სექტორის წარმომადგენლები და დაველოდეთ როდის მოგცემენ პრიზს ან მედალს. რა თქმა უნდა, არა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, რომ ცოტა ხანში და შეიძლება ეს იყოს შემდეგი ბერლინალეც, ჩვენ მივიღოთ კრიტიკული აღიარება, შეიძლება პრიზით და თუ არა ეკონომიკური სარგებლობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მინდა გამოყო. სწავლება მე ხშირად გამიგია მსახიობებისგან, რეჟისორებისგან, რომლებიც ძირითადად მაინც აპირებენ. ეს კარგი ფაქტია, რომ თქვა წახვიდე საზღვარგარეთ, მიიღო განათლება, მე დაბრუნდე ისევ შენს ქვეყანაში, ოღონდ ამ მიმართულებით. საქართველოში არ არის კინოსკოლა, ჩვენ არ გვაქვს თქვა გამოცდილება, რომ გავაკეთოთ კარგი კინო. როდესაც თქვა იბეჭდება კრიტიკული სტატიები, რომ აი რატომ ბევრი ფილმი გამოდის ბოლო პერიოდში, მაგრამ არ აქვს ხარისხი ამ ფილმებს. ძალიან შორს არის დრამატურგისგან, თუმცა დრამატურგიაზე მოგვიანებით მინდა ვისაუბროთ. აი რას ფიქრობ ამ სწავლებასთან დაკავშირებით? რა რეფორმებია მოსავლი? ფუნდამენტური განათლება კინოში არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ ჩვენ ამ მხრივ არ გავაძლიერებთ ჩვენი ქვეყანა, იქნება ეს კონკრეტულად კინოსკოლა თუ რაღაც მთელი რიგი რეფორმები, რომელიც უნდა გატარდეს, ძლიერ სექტორზე კინოში ვერ ვილაპარაკებთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ზუსტად როულია ჩატარდეს რეფორმები, გაძლიერდეს ადგილობრივი განათლება, ამ განათლების სისტემის ინტეგრაცია მოხდეს საერთაშორისო ფორმებში და შემდეგ ქართველი სცენარისტები იქნებიან ეს ხმის რეჟისორები თუ პროდიუსერები, იყვნენ კონკურენტუნარიანი ისევე როგორც არიან პოლონელი, რუმინელი, ვთქვათ ჩეხი კინოსექტორის წარმომადგენლები. განათლების გარეშე ამის გაკეთება შეუძლებელია. კი ბატონო. თაკო, ეხლა ოფიციოზი რომ მოხსნათ და მოვაშოროთ თქვენი, ვთქვათ დირექტორის სტატუსი და შევხედოთ ქართულ კინოს, თანამედროვე ქართულ კინოს როგორც შეუძლებელი მაყურებელი. რა პრობლემებს ხედავთ თქვენ? აი ერთ-ერთი მათ შორის ახსენე დრამატურგია, ამ ხრივაც უკვე ძრები არის, იმიტომ რომ შეიქმნა სპეციალური ფაკულტეტი უკვე ამაზე, ტარდება სხვადასხვა ვორკშოპები. გარდა ამისა რას გამოყო? მე გამოვყოფდი მაინც სასცენარო განვითარებას, იმიტომ ჩემთვის ეს არის თავარი საკვანძო რგოლი, რომელიც უნდა გაძლიერდეს. არაფერი იმაში გასაკვირი არ არის, რომ მთელი რიგი მოცემულობის გამო ჩვენს ქვეყანაში არ არიან ჯერ ძლიერი სცენარისტები, მაგრამ იმისთვის, რომ თამამი პროფესიულად დაწერილი ნამდვილი ქართული ისტორიები გადმოიცეს, ამას სჭირდება ცოდნა. ანუ წერის პრობლემა არის. წერის პრობლემა, მე ვფიქრობ, რომ არის, მაგრამ ამ მიმართულებით უკვე ჩვენს გვაქვს დაგეგმილი რაღაც აქტივობები და ზოგადადაც ინტერესი ლიტერატურის კინოთ გადაქცევის, მე მგონი, რომ რაღაც ცოცხლდება. მე თუმეტეს ძალიან კარგი ლიტერატურა გვაქვს, რომელიც თუნდაც ისტორიული ფაქტები, რომელიც ნამდვილად შეგვიძლია გავაცოცხლოთ. მეორე, მე ვფიქრობ, ეს არის შემოქმედებითი პროდიუსერები, ანუ ადამიანები, რომლებიც კინოწარმოებას არ უყურებენ მხოლოდ ბიუჯეტის ხარჯით, ხო, ან თუნდაც იმით, რომ როგორ გახარჯონ არსებული ბიუჯეტი, არამედ ლაპარაკია როგორ წარადგინონ სწორად თავისი პროექტი, როგორ მოიპოვონ უცხოური პარტნიორები, როგორია მათი გაყიდვების სტრატეგია, როგორია საფესტივალო სტრატეგია. სხვათა შორის
რამდენიმე საათის წინ იქნა მიღებული კინოცენტრში ევროპული კოპროდუქციის კონკურსის დაფინანსების შედეგები და მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი წელია იმ მხრივ რომ ორი ოფიციალური კოპროდუქცია გამოდის რომელიც ერთი არის ფრანგულ-ქართული ფილმი პროექტს ქვია ძმა და ძალიან სერიოზული ფრანგი პროდიუსერები არიან ჩართული რომლებიც ზურა მაღალაშვილთან ერთად იმუშავებენ და ვიმედოვნებ რომ ძალიან საინტერესო ეპოქას 90-იანი წლების გააცოცხლებენ თავის ფილმში მეორე არის უკვე პროექტი ფარაჯანოვი, ამ სახელს ახლა ახსნა განმარტება აჭირდება და ეს არის ფრანგულ, უკრაინულ, სომხურ, ქართული კოპროდუქცია, სადაც ნორვეგიული მხარის მონაწილეობაც განიხილება თუ არ ვიცი. და ორივე პროექტში არის ჩართული ძალიან სერიოზული კომპანია არტე საფრანგეთიდან და რამდენიმე წლის წინ არტეს დაფინანსებაზე საუბარი ქართული პროექტებისთვის იქნებოდა რაღაც ოცნების კონტექსტი და წელს ეს არის ყველაფერი ძალიან რეალური. აი ამ ეტაპზე რა შეგვიძლია ვთქვათ საზღვარ გარეთ თუნდაც დასავლურ კინემატოგრაფში რა ადგილი უჭირავს ქართულ კინოს? მე ვფიქრობ აი თითქოს ახლა ნატურა არის მონათებული და აინტერესებთ რა მოხდება საქართველოში. შევადარებ რუმინული კინოს ტალღას, რომელიც წლების წინ დაიწყო, ასევე ძალიან დაბალბიუჯეტიანი, ესეთი ნეორეალისტური ფილმებით, სოციალური დრამებით, რომლებიც მერე გახდა ძალიან აქტუალური. მე საერთოდ არ მინდა მიბაცვა, არ ვარ მიბაცვის მომხრეს არც პროფესიულად, არც ისე, მაგრამ აი რუმინეთის გარდა ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნებს ჰქონდათ ძალიან საინტერესო აღმავლობის პერიოდი კინოში. გამოვყოფდი ბოსნია-ჰერცეგოვინას, გამოვყოფდი ხორვატებს, რომლებიც აი 1-2 რადიკალურად წარმატებული ფილმის შემდეგ საერთაშორისო დონეზე შეძლეს რომ აიღორძინებინათ კინოსექტორი. მე უბრალოდ ძალიან მინდა რომ 5-7 წლის პერსპექტივაში საქართველოში დავინახოთ ძლიერი კინოსექტორი. მე არ ვამბობ რომ ეს იქნება ძალიან დიდი, მაგრამ კულტურულ პოლიტიკას თუ გადავხედავთ, ქართულ კინოს შეუძლია რომ პატარა, მაგრამ ეკონომიკურადაც კი ძლიერი სექტორი გახდეს. კარგია, რაღაცნაირად მართლა ის აღმოსავლეთ ევროპის მაგალითს თუ მიყვებით, მე მგონი კარგი, იმიტომ რომ პოპულარული ხდება ესე როგორც კორეული კინო წლების წინ ძალიან პოპულარული გახდა. ყველაზე ადვილია თქვა რომ რაღაცა არ გამოვა, უფრო მისასალმებელია როდესაც ბევრს ცდილობ და საბოლოოდ წარმატება მოდის. დიდი მადლობა, მე გისურვებთ წარმატებებს. ეს გახლავთ შეხვედრები ქალაქურში, ჩვენი სტუმარი საქართველოს ეროვნული კინოცენტრის დირექტორი თამარ დატიშვილი. დიდი მადლობა რომ გიყურეთ ნახვამდის.